მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენი შეხვედრის თემა იქნება ახალი პროდუქტები კომპანია FM World-ში. ჩვენ დაგვემატა ძალიან ბევრი ახალი პროდუქტი და ახალი ბრენდი. ჩვენ დღეს გაგაცნობთ დიდი სიხარულით ძალიან ბევრ სიახლეს. ჩვენმა კომპანიამ ბევრ ახალ პარტნიორ ბრენდთან დაიწყო თანამშრომლობა. მათ შორის არის ისეთი ბრენდები, როგორიც არის ლოლისი, კლარალაინი და პაჩოლიკი, კორეული კანის მოვლის ბრენდი. გარდა ამისა, კიდევ სხვა ბრენდებიც დაგვემატა. მინდა ცალკე გამოვყო სხეულის მისტების ახალი სერია, რომლებიც დაგვემატა. ეს არის გამაგრილებელი სხვადასხვა არომატის მქონე მისტები ჩვენი კანისა და თმისთვის. ისინი ატენიანებენ მაზრს და რაც კიდევ აღსანიშნავია, რომ აქვს ორმაგი საკეტი, შეგვიძლია მოგზაურობაში წავიღოთ ეს სხეულის მისტები. ლოლისის ბრენდზე ცოტა უფრო მეტი აქცენტი უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ბევრი პროდუქტი შემოვიდა ამ ხაზში. კონკრეტულად ძალიან მრავალფეროვანი პროდუქციას გვთავაზობს ეს პარტნიორი ბრენდი. მაგალითად, ტონალურ საშუალებებს რაც შეეხება, ორი სახის არის, ეს არის მატი და კოლაგენით. განსხვავებას მე მგონი სახელწოდებებიდანაც უკვე ხვდებით და აი ამ ორ კატეგორიაში ტონალურების გვაქვს თითოში ოთხი ფერის წარმოდგენილი. ბევრ კომენტარს არ გავაკეთებ ამ პროდუქტებზე, უბრალოდ ზედაპირულად ჯერ განვიხილოთ ასორტიმენტი ჩვენი პარტნიორი ბრენდების, რომლებიც უკვე ხელმისაწვდომია ჩვენს ონლაინ მაღაზიაში კომპანია FM World-ის, FM World webshop-ში. შემდეგ ამ ბრენდის მიერ ასევე წარმოდგენილია ჩვენს ონლაინ მაღაზიაში პრაიმერი და კონსილერი. კონსილერი არის ასევე კოლაგენით და სხვადასხვა ფერებში არის წარმოდგენილი კონსილერებიც. ძალიან კარგად ფარავს სახის ნაკლოვნებებს. ასევე კოლაგენი აუმჯობესებს კანის მდგომარეობას, მას უფრო ელასტიურ ხსნის, ასწორებს ნაოჭებს და იცავს ჩვენს კანს გამოშრობისგან. ასევე აღსანიშნავია პრაიმერი. მაკიაჟის სრულყოფილი მაკიაჟისთვის მნიშვნელოვანია პრაიმერის გამოყენება, რადგან ამცირებს გაცხიმოვნებას კანის, აქტივებს ტონალურის წასმის პროცესსაც, ჩვენი მაკიაჟი უფრო ხანგრძლივად ნარჩუნდება კანზე და ასე შემდეგ. ასევე წარმოდგენილი გვაქვს აქ პუდრი, სხვადასხვა ფერის პუდრებია ასევე წარმოდგენილი, გვაქვს ასევე ფხვნილის პუდრა, პუდრაც გვეხმარება რომ დავაფიქსიროთ მაკიაჟი და ბზინვარებასაც ხელს უშლის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა ტიპის კანზე შეიძლება რომ გამოვიყენოთ. გარდა ამისა, ამ ბრენდის მიერ ასევე ჩვენს ონლაინ მაღაზიაში წარმოდგენილია ბლაშები, ასევე სხვადასხვა ფერებში, აგრეთვე ჰაილაიტერის, როგორც პატარა ვერსია ოთხ ფერში, ასევე გვაქვს რვაფერიანი პალიტრა ჰაილაიტერების და კონტურის პალიტრები გვაქვს. პირველი ასეთ ფერებშია, მეორე ცოტა უფრო მუქ ფერებში. ის პროდუქტებზე გადავიდეთ, მატი ტუჩსაცხები დაემატა, ძალიან ბევრი ბევრ ფერში არის წარმოდგენილი, გლოსებიც არის ასევე და ძალიან ასეთი საინტერესო პროდუქტია, ტუჩის გამადიდებელი. აძლევს მოცულობას ტუჩებს და ვიზუალურად მათ უფრო მიმზიდველ ხსნის და აგრეთვე აქვს გლოსის ეფექტი. შეიცავს მენთოლს. გარდა ამისა, გვაქვს წყალგამძლე ფანქარი ტუჩებისთვის, ასევე სხვადასხვა ფერებში. რაც შეეხება თვალის და წარბების პროდუქტებს, განკუთვნილ პროდუქტებს, გვაქვს წარბებისთვის და წამწამებისთვის გელი ფიქსაციის კოლაგენით არის აგრეთვე ესეც. წარბის ფანქრები არის სხვადასხვა ფერებში ასევე და ძალიან მოსახერხებელი თავი აქვს, რომ უფრო მოწესრიგებული და ლამაზი. წარბები მივიღოთ. ტუში გვაქვს ორ ვერსიაში, ერთი არის კოლაგენით, წყალგამზე თვალის ფანქარი, ასევე და სხვადასხვა ფერებში და თვალის ლაინერები. აქვს წარმოდგენილი ამ ბრენდის მიერ ჩრდილების პალეტი 10 ფერში მოდის და ნუ ეს ყველაფერი რაც აღვნიშნე უკვე ჩვენს ონლაინ მაღაზიაში ხელმისაწვდომია, თუმცა ამ ბრენდის მიერ კიდევ ახლო მომავალში დაგვემატება ესენი, ჯერჯერობით არ არის მარაგში, თუმცა დაემატება და ეს არის BB კრემი. ძალიან მაგარი რამ, ეს არის 3 ერთში, რომელიც შეიცავს როგორც ტონალურს, კონტურს, ასევე კონსილერს. მოკლედ 3 ერთში, ფიქრობ, მოთხოვნადი იქნება. ფიქსატორი ასევე მაკიაჟის, რომ უფრო დიდხანს გასტანოს და ტუჩსაცხი ასეთ ფორმებშიც იქნება წარმოდგენილი სხვადასხვა ფერებში და ტინტი იქნება როგორც ლოყების, ასევე ტუჩებისთვის და ცალკე ტუჩებისთვისაც არის. სხვადასხვა ფერებშიც იქნება ესეც. გადავიდეთ შემდეგ ძალიან მაგარ ბრენდთან. ეს არის პაჩოლიკი, კორეული სახის კანის მოვლის პროდუქტები აქვს წარმოდგენილი. ეს არის საზამთროს, კონკრეტულად ეს საზამთროს დამატენიანებელი გელ-კრემია. ღრმად ატენიანებს სახის კანს ამშვიდებს. ჩვენს ონლაინ მაღაზიაში მალე ესენიც დაგვემატება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა ტიპის კანისთვის არის იდეალური და ზაფხულში განსაკუთრებით ძალიან სასიამოვნოა ამის გამოყენება, ძალიან კარგი შემადგენლობა აქვს. კანს უფრო აცოცხლებს, აგრილებს, ჰიალურონის მჟავას შეიცავს, საზამთროს ექსტრაქტს. და გვაქვს ასევე გამაღიავებელი ღამის ნიღაბიც, ასევე ასეთი ნაყინის ვიზუალურ ფორმაში არის წარმოდგენილი. ეხმარება, რომ ჩვენი კანის ტონი უფრო გაღიავდეს, დაღილობის ნიშნებს ამცირებს და უფრო ახალგაზრდულ იერს აძლევს კანს. სასწაული სურნელები აქვთ. დამატენიანებელი კრემიც არის წარმოდგენილი ამ ბრენდის მიერ. ავოკადოს შეიცავს, ანტიასაკობრივია და შეიცავს პანთენოლს. მზის დამცავი, რომელიც 50 პლუსია SPF-ი. შემდეგ სახის გამწმენდი ქაფიც არის ამ ბრენდის მიერ წარმოდგენილი. საზამთროს გამწმენდი ქაფი, სახის ესე ქვია. ამასაც ძალიან კარგი შემადგენლობა აქვს. ჟოჟობის ექსტრაქტი, ბერგამოტი და ასე შემდეგ. ჰიალურონი აქაც შედის, ექვსი ტიპის ჰიალურონის მჟავა შედის, ძალიან საინტერესო პროდუქტია. კოლაგენის ფორების შრატი ძალიან მოთხოვნადი და უკვე ბევრ ქვეყანაში გამოყენებულია. მოწონებამ დაიმსახურა ბევრისგან. ინტენსიურად ატენიანებს ეს შრატიც და ხელს უწყობს ფორების შეკუმშვას. ანტიოქსიდანტებით არის ძალიან მდიდარი, ამცირებს კანის დაბერების პროცესს და აუცილებლად მალე დაგვემატება და ჩვენც გვექნება შესაძლებლობა თავად დავტესტოთ და მერე ჩვენს მომხმარებლებს შევთავაზოთ ესეთი მრავალფეროვანი და ფართო არჩევანი პროდუქცია. ეს არის ანტისეპტიკი, ეგრეთ წოდებული, ხო, რაღაცა მსგავსი, რომელიც აზურებების წინააღმდეგ დაგვეხმარება, რომ ბაქტერიებს, ასე ვთქვათ, დავემშვიდობოთ, არასასურველ ბაქტერიებს. მოგზაურობაში ძალიან მოსახერხებელი იქნება. სპრეის ფორმა აქვს. შემდეგ ასევე ძალიან ბევრი ნიღბები დაგვემატება, ფერადები ძალიან ლამაზები არის და ეფექტურები ასევე. და გარდა ამისა, ჩამოსის ახალი ესეც პარტნიორია ერთ-ერთი, ნიღბების სერია დაემატება ამ პარტნიორი ბრენდის მხრივ. რაც ზოგი აქედგან უკვე დამატებულია, აქედან ჩვენს ონლაინ მაღაზიაში უკვე ხელმისაწვდომია ეს ფორების, ცხვირის შავი წერტილების მოსაშორებელი, ასე სიშავეები თვალის ქვეშ. ამისთვის და ლაპისთვის პატჩი უფრო მკვრივი და ლამაზი რო იყოს. ბუშტუკოვანი ნიღაბიც ძალიან კარგად მუშაობს, ეფექტურია, წმენს სახეს და ატენიანებს არაჩვეულებრივად. და ფეხის პილინგი ასევე ძალიან აქტუალურია განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში და ხელის ნიღაბი ამ ბრენდის მიერ ასევე ლოკოკინის ექსტრაქტზე დამზადებული.. შემდეგ, ასევე ძალიან აქტუალური საკითხია ის, რომ ჩვენი ჟელიბომის ფორმის ნუტრიკოდები ახლა ორმაგად უფრო სასარგებლო გახდა, რადგან მათ შემადგენლობაში შემავალი შაქარი, რომელიც იყო ძალიან მცირე, უკვე ისიც არის ამოღებული და უფრო სასარგებლო ხდა და გაუმჯობესებული ფორმულით არის წარმოდგენილი. ამ ნუტრიკოდების სერიაში დაემატა ალფა-მეი ესეთი სახელწოდებით ნუტრიკოდი და შემდგომში უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ დანამატებს, თუმცა ახლა უბრალოდ ამ სიახლის გაცნობა მსურდა, რომ შაქარი ამოღებულია სრულიად. და ყველაზე სუპერ სიახლე, რომელზეც ჯერჯერობით ბევრი ინფორმაცია არ არის ხელმისაწვდომი ჩვენთვის, მაგრამ ნელ-ნელა კომპანია გვაცვდის ინფორმაციას და როცა უკვე გვეცოდინება მეტი, უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ამაზე, მაგრამ ის რაც ვიცით ახლა არის ის, რომ ჩვენი კომპანიის დირექტორი, აღმასრულებელი დირექტორი იყო მივლინებაში ტაივანში, სადაც მან ორ წარმატებით განვითარებად ბრენდთან დანამატების და სამედიცინო პროდუქტების მწარმოებელ ბრენდებთან გააფორმა ხელშეკრულება და მათი პროდუქტები აგრეთვე იქნება ხელმისაწვდომი ჩვენს ონლაინ მაღაზიაში. ასორტიმენტი უფრო ფართოვდება. შესაბამისად, შეგვიძლია უფრო მეტ ადამიანს დავეხმაროთ მათი საჭიროებებისა და პრობლემების მოგვარებაში და სასურველი მიზნების მიღწევაში. ერთ-ერთი ბრენდი, რომელთანაც ჩვენმა კომპანიამ გააფორმა ხელშეკრულება, ეს არის Grape King-ი. ბრენდი აწარმოებს დიეტურ დანამატებს. აგრეთვე მეორე ბრენდი არის Bionet Therapeutic-ი, რომელიც სამედიცინო სფეროში არის ძალიან წარმატებული და ბიოტექნოლოგიურ ინდუსტრიებში, მათ შორის მათი დანამატები და სამკურნალო საშუალებები, ასეც შეიძლება ვუწოდოთ, არის უჯრედულ დონეზე მოქმედებს, სამედიცინო პრობლემის მოგვარებაზე არის მიმართული. მაგალითად, ჭრილობების, სახსრების, მოტეხილობების და ასე შემდეგ. მადლობა ყველას, შეგიძლიათ გამოწეროთ ეს არხი. ყველას გისურვებთ წარმატებულ დღეს.